როგორც გითხარით, ჩვენთან მხოლოდ დირექტორობით არ მთავრდება შემოსავლები და დარიცხვები, უამრავი ბონუსია, დაწყებული დირექტორობის ბონუსი, საკვალიფიკაციო ბონუსი, დედობრივი ბონუსი, განვითარების ბონუსი, სტაბილურობის ბონუსი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და როგორც დაგვირდით, უნდა ჩავწერო, ახლა დირექტორობიდან ზემოთ, როცა თქვენ უკვე დირექტორის სტატუსი გაქვთ, ანუ 3000 ქულა გაქვთ გუნდის და თქვენს გუნდში იზრდებიან ზუსტად თქვენაირი ლიდერები, რომლებსაც ასევე აქვთ 3000 ქულა, რას მიიღებთ თქვენ. და ეხლა დავიწყოთ. როცა თქვენ ხდებით დირექტორი, როგორც გითხარით, შემოსავალი არის ყოველ 21 დღეში, პლუს მინუს 1800 შეიძლება მეტი იყოს, ან შეიძლება ნაკლები გააჩნია გუნდის განვითარებას. მაგასაც სხვა ვიდეოებში აგიხსნით, ეს უკვე ცალკე თემაა, ამიტომ დღეს აღარ ჩავშლი. და თქვენ როგორც კი გახსნით დირექტორობას, გახსნა ნიშნავს, რომ მაგალითად ერთ-ერთ კატალოგში თქვენ უკვე დააფიქსირეთ 3000 ქულა. მაგალითად, ეხლა მიმდინარე მე-18 კატალოგში თქვათ, თქვენ პირველად დააფიქსირეთ 3000 ქულა. ესე იგი, თქვენ გახსენით დირექტორობა. და ყოველ 21 დღეში გაქვთ ეს შემოსავალი, რაც დავწერე. მაგრამ რა ხდება შემდეგ? როცა თქვენ ამას იმეორებთ, ანუ მომდევნო კატალოგში და რა თქმა უნდა იმეორებთ და ცდილობთ გაზარდოთ, ვიდრე ერთ ადგილას გაჩერდეთ, ანუ განწახვიდეთ, 8 კატალოგის გასვლის შემდეგ, ანუ თქვენ რო დაადასტურებთ აი ამ თქვენ სტატუსს, ასევე ეძახით დადასტურებას, თქვენ კომპანია ერთჯერადად იმის საკვალიფიკაციო ბონუსს დაგირიცხავთ აი ამ შემოსავლის გარდა 2400 ლარს. ანუ ეს მხოლოდ იმისთვის, რომ თქვენ დირექტორობა 8 კატალოგის განმავლობაში გაიმეორეთ აი ეს 3000 ქულა. ეს 1 წლის განმავლობაში გაქვთ, ანუ გახსნიდან 1 წლის განმავლობაში 8 ჯერ უნდა დაადასტუროთ. რა ხდება ამის შემდეგ, როცა უკვე თქვენთან გაიზრდება კიდე ერთი დირექტორი, თქვენს ქვემოთ და თქვენ უკვე ხდებით უფროსი დირექტორი. ანუ რა თქმა უნდა თქვენი ხელფასი იზრდება, აქ აღარ დავწერ ხელფასს, მაგრამ დაგიწერთ რამდენი შეიძლება მიიღოთ საკვალიფიკაციო ბონუსი. ზუსტად ისევე როგორც თქვენ დაადასტურეთ, გახსენით და დაადასტურეთ და მიიღეთ საკვალიფიკაციო ბონუსი, ასევე შეუძლია თქვენს დირექტორს გახსნას და დაადასტუროს და მიიღოს ის, რომ დაადასტურების დირექტორობას თქვენც ღებულობთ 3600 ლარს საკვალიფიკაციო ბონუსს. გარდა იმ შემოსავლისა, რომელსაც ყოველ 21 დღეში ღებულობთ. რა ხდება ამის შემდეგ? გავზარდეთ გუნდში ერთი დირექტორი, ჩვენ ვართ უფროსი დირექტორი, იმიტომ რომ გუნდში ერთი დირექტორი ყავს, მაგრამ აქ არ ვჩერდებით, რა თქმა უნდა, არავის არ უნდა გაჩერება და პირიქით წინ გვინდა წასვლა, ხო? მეორე დირექტორი თუ გაიზრდება კიდე ჩვენს გუნდში, ჩვენ უკვე უფროსი დირექტორის ნაცვლად და ვართ უკვე ვერცხლის დირექტორი, თქვენ ხართ ვერცხლის დირექტორი, იმიტომ რომ თქვენ გუნდში 1, 2, ანუ პირველი და მეორე 2 დირექტორია, ესეც ისევე იღებს აი ამ ხელფასს, როცა გახსნის და დაადასტურებს, იღებს აი ამ ბონუსს და თქვენ იმისთვის რომ 2 დირექტორი გყავს გუნდში, უკვე იმის საკვალიფიკაციო ბონუსს იღებთ 4700 ლარს. ანუ წარმოიდგინეთ, თქვენ გუნდში ეხმარებით თქვენი გუნდის წევრებს რომ გაიზარდოს, მათაც მიიღონ საკვალიფიკაციო ბონუსი. რა თქმა უნდა, თქვენი დირექტორებიც თუ ზუსტად თქვენსავით თავის ჯგუფში გაზრდიან დირექტორებს, ისინიც მიიღებენ. ანუ აქ არ რჩება არავინ, ესე ვთქვათ, შესრულებული პირობისთვის, რომ არ მიიღოს ის, რაც არის ჩვენთან მარკეტინგული გეგმით გაწერილი. ანუ ძალიან მაგარია, იმიტომ რომ თქვენი ზემდგომი დაინტერესებულია იმისთვის, რომ თქვენ გაიზარდოთ. ანუ იზრდებით თქვენ, იზრდება თვითონაც. ასევე თქვენს ქვემოთ ზრდით გუნდს, იზრდება თქვენი შემოსავალი. ანუ არ მეგულება არც ერთი სამსახური და არც ერთი ბიზნესიც კი, რომ თქვენი უფროსი დაინტერესებული იყოს მის ქვემდგომების, ან მის მიერ დასაქმებული თუ პარტნიორად მოწვეული ადამიანების ფინანსური შემოსავლის გაზრდაზე, ხო? აი ამითი არის უნიკალური და რა თქმა უნდა, აქ არ მთავრდება რამდენი ადამიანიც გაიზრდება თქვენს გუნდში, ამის შემდეგ იმატებს და იმატებს, 4700-ის შემდეგ არის ოქროს დირექტორი, ანუ კიდე ერთი დირექტორი თუ გეყოლებათ და იქ არის უკვე
200, შემდეგ კიდე თუ გაზრდის 900, გაზრდით 600 და ასე შემდეგ იზრდება. მოკლედ ეს ძალიან დიდი თემა არის. ამას ზოგადად ჩემს დახურულ ჯგუფში ვასწავლი კონსულტანტებს, იმათ ვხსნი ხოლმე, მაგრამ მინდოდა რომ თქვენამდეც მომეტანა და უბრალოდ ჩაგახედოთ შიდა სამზარეულოში რა ხდება, როგორ ხდება გამომუშავება და მომდევნო ვიდეოს კიდე ჩავწერ იმას, რომ ხშირად მეუბნებიან, რომ აუ ძნელია, ვერ გავაკეთებ, არ შემიძლია, ასე შემდეგ და ეხლა მომდევნო ვიდეოს მაგაზე ჩავწერ.